გასალმებით მიმდინარე უსახურავის დაფარება. გუშინა აი ეს გვერდი დავაფარეთ მთლიანად და დღეს უკვე აქეთა გვერდი დავიწყე. აი ესე გამოვიდა. ეს სახლი რაც დავშალე იმის შფერი იყო და იქითა მხარეს მეორე სახლზე ორი წლის წინ შევცვალე სახურავი ჟეშტით დავაფარეთ და ის ძველი სახურავი მქონდა დარჩენილი და ის გამოვიდენე და გადავაფარე. აი ესეთი მდგომარეობა. სახურავს რომ მორჩები მე ეს გვერდი და კედლები რაც მაგ დარჩენილი მაგებს დავიწყებ და თბუნებას და შიგნით ტიხრებს და ხერხიც მოტანილი მაგ და უკვე შევიყვან ღორებს. აი ესეთი მდგომარეობა ამ წუთისთვის. და გემშვიდობებით სწორად ხურავ მე რა კიდე